მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიმყოფებით რუსთავში, არა და თბილისში. და აი ესეთი ლამაზი სახლი შეხედეთ, აქ მაქვს გასაყიდი სამსაძინებლიანი ბინა. აი ამ გრუპმა ააშენა, მოპირკეთება გააკეთა და ნახეთ რა სილამაზე გვაქვს, უყურეთ. ეხლა დავიწყებთ ჩვენ რუმტურს ამ ბინის. დავიწყოთ. ეს არის დიდი აივანი, უყურებს მთებს, ეკლესიას და ნახეთ რა ლამაზი ეზო გვაქვს, რომელიც კომპანიამ თვითონ გააკეთა მოსახლეებისთვის. აქედან შევდივართ, გვაქვს თეთრი კარკასი, 100 კვადრატი, სამი საძინებელი, შეხედეთ რა სივრცეა. ეს არის პირველი საძინებელი, აქედან გადავდივართ უკვე დიდ მისაღებ ოთახში, თავისი სველი წერტილით. და ეხლა გაჩვენებთ მეორე საძინებელს, აი ესაა მეორე საძინებელი, რომელიცაც უერთდება დიდი აივანი და ორივე მხრიდან არის შემოსასვლელი. აქედან უკვე გადავალთ მესამე საძინებელში, წამობძანდით, აი ესაა მესამე საძინებელი თავისი პატარა საგარდერობო სივრცეთ და აქედან გადავდივართ თვითონ მისაღებ სამზარეულო ოთახში. აქაც გვაქვს დიდი აივანი, წამობძანდით. ნახეთ რა ლამაზი აივანი გვაქვს, რომელიც გადის პირდაპირ შიდა ეზოში და აქედან უყურებს პირდაპირ მთებს. გადავალთ ახლა ისევ ამ ბინაში. მეგობრებო, ეს ბინა იმყოფება რუსთავში, ახალ კორპუსში, 100 კვადრატი, სამი საძინებელი და მისაღები ოთახი. თუ დაინტერესდებით, მომწერეთ პირადად მე და გაჩვენებთ ამ ბინას. მადლობა, კარგად.